გამარჯობა მეგობრებო, დაგმარჯობთ მომდევნო ვიდეოთი. დიდი ხანია ვიდეო არ გადამიღია და აი დავბრუნდი 6 თვეა სადღაც ვიდეო არ დამიდია. როგორც ხედავთ, დავერდი 50,000 თასზე Brawl Stars-ში, ასევე დავაგდე ამბერი, გუჩინ და უკვე 200 თასზე მყავს ხო? და მანამდე გეტყვით რომ დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ ჩემი არხი, ავიდეთ 500 გამომწერამდე. რაც შეიძლება მალე და ეს ვიდეო ავიდეს 10 ლაიქზე და კიდევ გავაგრძელებ ვიდეოების დადებას Brawl Stars-ზე. ასევე დაწერეთ კომენტარებში კიდე რაზე გადავიღო შემდეგი ვიდეო, რა თამაშზე. მოდით დავიწყოთ, პირდაპირ დავსტარტოთ. პირველი ხელი დავითამაშოთ ამბერით. დაიწყო პირველი მატჩიც და მოდი გახსნათ უცებ პირველივე ფუარ კუბი. რომ მოკლედ მე სად ვიყავი გამქრალი და რატო არ ვდებდი ვიდეოებს. უბრალოდ YouTube-ზე აქტივი აღარ იყო ბოლოს როცა ვიღებდით, ანუ არც ვიცოდი რაზე უნდა გადამიღო ვიდეო. ამიტომ უბრალოდ არ ვიღებდი ვიდეოებს. და საბოლოოდ დავბრუნდი მაინც გადავწყვიტე რომ დაბრუნებული იყავი, რადგან ძალიან დიდი აქტიურობა იყო ძველ ვიდეოებს რო გადავხედე. ეს ვიდეო წესით 10 ლაიქზე აყვანა არ უნდა გაუჭირდეს. რომ დავდო შემდეგ ვიდეო. მოდი ეს სუპერ გადავგდოთ აქ შელის. აქ წავუკიდოთ ცეცხლი. შევუტიოთ. მოვკალით. ცეცხლი. და მოკვდა ესეც. ოთხი ფავერ კუბი აგდია უკვე და ავიღოთ, მოდი და გვექნება ექვსი ფავერ კუბი. მოდი ეხლა ცენტრში მივიდეთ, აი ორი ფავერ კუბი აქვს. ესეც ავიღოთ. და ორი კაცი დარჩა კიდე ჩემს გარეშე. ჩემი თავი რო შევთვალო და აქ კიდე ერთი ვიღაცა. აუ, მე კი ყოფილა ეს მომკლავს ეხლა. არა. ბოტებში ყოფილვარ. ესეც მოვკალი. დისლაიკი დავუწეროთ. ეხლა მოვწებინოთ კიდე ერთი ბრაულერი. იქ არ აუ ეხლა იქა მე მგონი უეჭველი. თუ აქ. ხო იქა რაღაცა გემბერებს თუ აქ ხო არა აქ არა. ელ პრიმო მოდი აქ. ხო? მოდი მოდი. ესეც მარტივად მოვკალი. და 220 თასი მყავს ამბერი უკვე. მოდი ახლა გადავიდეთ შემდეგ მატჩში. შემოვედით ბრაულ ბალის მაპზეც და მოწინააღმდეგეები არის ბი ედგარი და დარლი წესით. ახლა აქ ბის და ედგარს მოვლა არ უნდა გამიჭირდეს. მაგრამ დარლის ბევრი HP აქვს, მაგრამ ეგეც მოვკალი უკვე მარტივად. არა, მოვკვდი. და აქ შანსი გვაქვს. აქ გვაქვს მოგების შანსი და წესით ეხლა უნდა აცილოს და გაიტანოს. კი, გაიტანა და მოვიგეთ. ძალიან დიდი ხანი დაგვჭირდა აქ მოსაგებად. და მოდი შემდეგი ბასკეტ ბრაული ვითამაშოთ. მორტისი და ჯესია მოწინააღმდეგეები და ჩვენი ანი არის ფრენკი. წესით ფრენკს არ უნდა გაუჭირდეს აქ. ამბერზე ვერაფერს ვერ გეტყვი. ჩავიგდო პირველივე. პირველივე ზაზე ჩააგდო. არა, გადავრჩით. თუ არა, აუ, მაინც ჩაგვიგდო რანაირად. თამაში იმგენის მხარეზეა. აქ ასე შევიპარები და ჩავარდი. აუ, შეხედე, აი. ნენა, ეს თამაში არ არის ჩემ მხარეს. მოიცა და კაია. წავაგეთ? არა. კიდე კაი. შევიპარე, შევიპარე და მოდი აქეთ. ხო, მიდი. კაია, ჩავარდა. ვაგეთ, მარტივად. კარგი მეგობრებო, დღეს სულ ეს იყო. გავტესტეთ ამბერი, დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი, რომ გავაგრძელო ვიდეოების დადება. აბა შემდეგ ვიდეომდე. Peace.